მოგესალმებით, გილოცავთ ყველა სახელწელს, მრავალ დაესარით ბედნიერება ჯანმრთელობას, ხვავი ბარახა, ყველაფერს კარგი ისურვებთ პირველში. Ეხლა რაც შეეხება ამ ხვავიან გაძვირებასაც, შეიძლება ითქვას დავყოთ, ასე ვთქვათ, ეს გადაწყვეტილებები, გადაწყვეტილებათ, რომელიც მიიღო კომერციულმა სუბიექტებმა და შემდეგ სახელმწიფოს მიდგომა. Რაც შეეხება გაზის გაძვირებას ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ეს პრობლემა გადავიარეთ ჩვენ მიმართეთ ეკონომიკის სამინისტროს და ხალბატონ ათიათურნაოსთან ქონდა კომუნიკაცია და არა მარტო რესტორატორთა ასოციაციამ არამედ სხვა ბიზნეს ობიექტებმაც დარწმუნებული ვარ და გარკვეულწილად გაზის გაძვირება კომერციულ სტრუქტურებს რომლებსაც ემუქრებოდა თბილისში ეს თავიდან იქნა არიდებული და ის 26 თეთრიანი მატება რომელიც იყო დაანონსებული გადაიდო შეთანხმების საფუძვლზე სახელმწიფოს და კერძო სტრუქტურას შორის. ეს არის პირველი თემა. მეორე თემა რაც შეეხება უკვე წყლისა და ელექტროენერგიის გაძვირებას ეს უბრალოდ წარმოუდგენელი რეალობა არის ბიზნესისთვის. მიუხედავად იმისა რომ სუბსიდირება მოხდა ამ ტარიფების ერთი წლის განმავლობაში სახელმწიფოს მიერ 300 კილოვატის D მოხმარებისა ფიზიკურ პირზე და საქართველოში იმ ობიექტებზე რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას გარკვეული სუბსიდია მოხდა მიუხედავად ამისა ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესი და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ 100%-იანი ასე ვთქვათ მომხმარებელი რეალურად აქ არის ორი პრობლემა. ერთის რომ დანარჩენი ბიზნესი ამ გადიდებული ტარიფით პრობლემა იქნება რომ გაძვირდება რა თქმა უნდა როგორც წარმოებული, ასევე შემოტანული პროდუქცია და მეორე უკიდურესობა და ყველაზე დიდი სირთულე, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს არის ბიუჯეტიდან დასუბსიდირებული თანხებით ეს იქნება ელექტროენერგიის თუ სხვა მოხმარების ამ შემთხვევაში პრობლემას ქმნის რომ ბიუჯეტი არ არის დღესდღეობით მithumetes საქართველოსში ის ბიუჯეტი არის ის სიტუაცია სადაც ზედმეტად შემოდის თანხები და რაღაც დასუბსიდირებული იქნას რაღაცას თუ გამოიყოფა ბიუჯეტი დამატებით თანხები მოაკლდება ინფრასტრუქტურის განვითარებას იქნება ეს თუ სხვა სოციალურ მიმართულებებს იქნება თუ ასე შემდეგ ასე შემდეგ ამ ჩვენი გადახდილით თანხებით ისე სუბსიდირდება რაღაც X მოხმარება ელექტროენერგიის სხვადასხვა ფიზიკური თუ კომერციული სუბიექტების მიერ და ეს ან გამოაკლდება რომელიმე ღონისძიებას და მიმართულებას ან ისევ და ისევ ვალათაღებული თანხით უნდა იქნას და ეს ვალათაღებული თანხა დამატებითი პროცენტი არის და დამატებითი ტვირთი იქნება ჩვენი ბიუჯეტის და მოსახლეობის. საბოლოოდ ეს გაძვირება რომელიც გამოწეული არის ცოტა მოხმარებით, აი თუ დაუკვირდებით რატო არის გაძვირებული ტარიფი, სამ წელს განმავლობაში არ გადახედილა ტარიფი და დღესდღეობით ამ რთულ ეკონომიკურ სიტუაციაში სადაც ცოტა არის მოხმარება და ელექტრო ასე ვთქვათ მიწოდებლებს უფრო სწორად არ მარტო ფენს ეხება ეს არამედ ეხება ასევე წყალსაც არის ცოტა მოხმარება დაკეტილი არის უამრავი ობიექტი თუნდაც ჩვენ სფეროში და აქედან გამომდინარე ნაკლები მოხმარების გამო იზრდება ტარიფი ამას ემატება დისონანსი იმპორტსა და ექსპორტ შორის დოლარის კურსი ასე შემდეგ ბევრი ფაქტორები არის სადაც უბრალოდ გარდაუვალი იყო გაზრდა მაგრამ ამ გაზრდილი ტარიფით ხდება ის რომ დღესდღეობით გაძვირდება ბევრი პროდუქცია და ბიუჯეტს დაგდება თანხა ან ვალით უნდა გავისტუმროთ ეს ან როგორც აღნიშნეს სხვადასხვა ღონისძიებებს პრობლემა. აი გაძვირება. გაზი არის ახლა პირველ რიგში. ეს გაძვირება როდის იგრძნობს მოსახლეობა ამ გაძვირებას და სუბსიდირებას აქვს საკუთარი პერიოდი. ამ პერიოდის მოხსნის შემდეგ ალბათ უფრო გამძლეობა. აი ამ დღეს წელს გვაქვს 7.7% ეკონომიური ვარდნა. ეს ავტომატურად აისახება ფასებზე. ამას როდესაც ემატება კიდე გაძვირებული ტარიფი, რა თქმა უნდა, ეს როდესაც აი წარმოებელს ნებისმიერ სუბიექტზე ეზრდება ხარჯი, ეს ხარჯის გაზრდა
იკლებს თავისთავად მოგება და სადღაც უნდა აიზარდოს. ეს აისახება ისევ და ისევ ფასში და ისევ და ისევ მოდის მომხმარებელზე. ერთი წლის განმავლობაში არის სუბსიდირება გამოცხადებული და ერთი წლის შემდეგ თუ იგივე რეჟიმში ხანი ჩვენ და COVID სიტუაციის გამო პრობლემები იგივე დარჩა, რა თქმა უნდა, ეს უკვე თითოეულ მოსახლეს იმას, ვისაც სუბსიდირება ჰქონდა, უკვე იმაზეც აისახება და შემსხვედელ უნარიანობა დავარდება. აი, გადავიდეთ უშუალოდ სექტორს, სარესტორანო ბიზნესზე. გარკვეული პრობლემები და თქვენ აღნიშნეთ წინა ჩვენთან ერთად, რომ ძირითადი ნაწილი ვერ გადარჩება და ვერ გააგრძელებს საქმიანობას. ამ კუთხიდან რომ ეს განვითარება გვაქვს. თქვენ თუ გახსოვთ, მე აღვნიშნე, რომ რესტორნების ამ სფეროს პრობლემა აღარ არის უკვე ამ სფეროს პრობლემა, ეს ჯაჭვური რეაქციით გადადის სხვადასხვა სფეროებში და ზუსტად კომუნალურ გადასახადებით სახელებაში და ნაკლები მოხმარება არის. დღეს ეკონომიკა არ მძრავს და ეს ავტომატურად გაზრდის და ან ასე ვთქვათ, ჩამოაქსებს სხვადასხვა ბიზნესებს და ამ შემთხვევაში სარესტორანო ბიზნესი რეალურად თუ დროულად არ მოხდა გახსნა, რომელზედაც ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს და დღესაც მუშაობთ, დროულ გახსნას გულისხმობ პირველ თებერვალს და ანონსებული ორი კვირით ადრე გადმოვიდეს, იქ სადაც უკვე 28 ნოემბრის დადგენილებით ისევ შესაძლებელი არის სხვადასხვა მოლების თუ ტრანსპორტის სამუშაობა და ამ კონტექსტში რესტორნების სამუშაობა თუ იანვრის შუა რიცხვებში. დიახ, თუ ეს არ დავიწყეთ ამ შემთხვევაში, უბრალოდ თუ ველოდებით დღეს არსებული რესტორნებიდან 50%-ის გახსნას, გაიხსნება მხოლოდ 10. უბრალოდ დანარჩენი ვერ შეძლებს. დიახ, იანვრის შუა რიცხვებიდან თუ არ გაიხსნა, ჩვენ თუ ველოდებით დღეს თებერვლის პირველში არსებული რესტორნების 50%-ის გახსნას, გაიხსნება მხოლოდ 10%, თუ ეს არ მოხდა 15 იანვარს. და ბიზნესის რა ნაწილი, სარესტორნო ბიზნესის რა ნაწილს შეუძლია 2025-ში გააგრძელოს და დაიწყოს ფუნქციონირება? ეს გარდაუვალია 10%-ზე მეტი ბიზნესში არსებული რესტორნებისა უბრალოდ ფუნქციონირებას ვერ გააგრძელებს. ეს გარდაუვალი არის იქედან გამომდინარე, რომ დაგროვილი არის ძალიან ბევრი ვალები, მიუხედავად ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო დახმარების ამ სექტორისთვის, რომელიც ბოლო თვეებში გამოისახა, მიუხედავად ამისა უბრალოდ ვერ შეძლებს. ძალიან ბევრი ბიზნესი იყიდება, ძალიან ბევრი რესტორანი იყიდება, ის რესტორნები, რომელიც იჯარის ქვეშ არიან, დიდი უმრავლესობა 95% უბრალოდ ვეღარ შეძლებს. მეიჯარეებიდან მოთხოვნა არის ფართების დაცლის, ასევე ვინც იხდის უკვე არ ფუნქციონირების გამო ვერ შეძლებენ გადახდას და ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ ჩვენ მივიღებთ საბოლოოდ ძალიან მცირე რესტორნების რაოდენობას, რომლებიც შეძლებენ ოპერირებას 2021-ში. ფედერალ ლანდე მოხდეს გახსნა. რა ეტაპზე ხართ? რა სიტყვა თქვენი წინადადება რა არის? იცით რა არის, ჩვენ იმდენად უკვე დაღეჭილი გვაქვს ეს მდგომარეობა, აქ მხოლოდ და მხოლოდ ეპიდემიის სიტუაციიდან გამომდინარე არის. თუ ჩვენ დღეს ამ მდგომარეობაში მივალთ 15 იანვრამდე, რა ალბათ პრობლემა არ იქნება გახსნის. მაგრამ თუ გართულდება სიტუაცია ახალი შტამის შემოსვლით, ან ბევრი ხინის და დროს გატარების შემდეგ ქართული ტრადიციების მიხედვით თუ გარღვევა მოხდა და მოიმატა ეპიდ სიტუაციამ, რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი ვერ იქნება, მაგრამ ამ რეალობაში, რა რეალობაში დღესა ვართ, შესაძლებელი არის. ანუ გეოგრაფიული ანალიზი რა მე არ მინდა რომ ასე პესიმისტურად შევხედო და ოპტიმისტურად მინდა განვიხილო საკითხი. თავი რა არის, იცით მეგობრებო, როდესაც ჩვენ საუბრობთ, ეს გაიხსნება თუ არ გაიხსნება, ამის უკან არ დგას, თქვა, ერთი რესტორნის უკან არ დგას ერთი ადამიანი. ამ შემთხვევაში მასები არის, ხო? სოციალურად იმდენად მნიშვნელოვანი არის ეს პროცესი, დაიწყოს, უბრალოდ წარმოუდგენელი არის სხვა ვითარება, თორე ვერ შეძლებს ვერც სახელმწიფო და ვერც ადამიანები თავის გადარჩენას. ანუ პოზიტიურად ხართ განწყობილი, რომ 15 იანვრიდან შეიძლება გაიხსნას. ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ ამ ვით გადასახედიდან შეიძლება გაიხსნას. რა თქმა უნდა, ამას საუბრობ, რომ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში დღეს დილიდან პირველი იანვრის გარდა ყოველდღიურ რეჟიმში ვართ ამ საკითხებზე სასაუბროდ.
და ჩვენი არგუმენტები გაგვაჩნდებით ასევე ეპიდემიოლოგთა შეხვედრას, რომლებსაც თავისი არგუმენტები გააჩნია და აქ არ მიდის მოთხოვნა შესრულება, აქ არის საუბარი ურთიერთ, ასე ვთქვათ, მსჯელობას და მსჯელობიდან სწორად დაყენებულ საკითხებზე. ხდებათ, რომ გითხრათ, აი სექტორის ძირითადი პრობლემა, ძირითადი გამოწვევა, ძირითადი მოთხოვნა დღეს არის. მინდა განმეორდე და ვთქვა, რომ დღეს სექტორს, მარტო სექტორს პრობლემა არ გააჩნია. ეს არის 10,000-ობით ადამიანის პრობლემა, ეს არის სახელმწიფოს პრობლემა. თუ ამ ვითარებაში იცით რა, როდესაც 100,000-ობით ადამიანი არის დასაქმებული სექტორში და მას არ აქვს ოპერირების საშუალება, ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ სექტორულ პრობლემას, სექტორთან დაკავშირებული ირიბატო პირდაპირ სექტორების პრობლემას და ეს იმდენად დიდ პრობლემად გადაიქცა, ამის მორევას უკვე სახელმწიფო ვეღარ შეხვდება. ამიტომაც არის ჩვენი მოთხოვნა, არ არის დღეს ან ამ კუთხით დაგვეხმარეთ, ან ამ კუთხით, და უბრალოდ სექტორის აუცილებლობა არის, რომ დაიწყოს ფუნქციონირება, რათა მათ შეძლო თავისი თავის და დანარჩენი ირიბატო მათთან დამოკიდებული სექტორების ამუშავება. საერთოდ კითხავ სექტორში, რამდენი ადამიანი რჩება სამსახურის გარეშე? მარტივი ციფრი რო ავიღოთ, დღესდღეობით 300 ლარიანი სუბსიდირება, რომელიც სახელმწიფოს მიერ 28 ნოემბრის შემდეგ ამ სექტორში დარჩენილი ადამიანების რაოდენობა არის 120,000. ეს არის მოთხოვნა. ეს არის დადასტურებული მოთხოვნა. სხვა, ვთქვათ, რო არ სხვადასხვა ციფრებით მანიპულირებას რო არ მიცეთ, 120,000 ადამიანის მოთხოვნა არის 300 ლარიანი დახმარება. აქედან 105,000 ადამიანს მიეცა დახმარების შესაძლებლობა. წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ რა მასასთანა გვაქვს საუბარი. ეს არ ეხება იმ 200 ლარიან დახმარებებს, რომლებიც დარჩენილი არის, რადგანაც აიღეს 6 თვის განმავლობაში, მათ არ ჰქონდათ უფლება 300 ლარიან დახმარებაზე განაცხადი გაეკეთებინათ. მაგრამ